თქვენ გსურთ იყოთ დაცული. ჩვენ გირჩევთ, რა არის ამისთვის საჭირო. ჩვენ საუბრობთ კანონზე. ყოველ ოთხშაბათს 13 საათსა და 10 წუთზე ეთერში კანონის დროა. თქვენს პრობლემებს პროფესიონალ იურისტებთან ერთად განიხილავს ჟურნალისტი თამარ აბრამიშვილი. კანონის დროა. დღეს ოთხშაბათია პირდაპირ ეთერში ბრუნდება გადაცემა კანონი. მე ჟურნალისტი თამარ აბრამიშვილი ვარ. თბილისის მერია მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში დაიცავს თავისი და მოქალაქეების ინტერესებს. კახა კალაძე სიტი პარკის მენეჯმენტს პასუხობს. დედაქალაქის მთავრობა 2018 წლის 10 აპრილიდან კომპანიასთან დადებულ ხელშეკრულებას წყვეტს. რა სამართლებრივი ბერკეტის ამოქმედებას გეგმავს სიტი პარკი, ვინ და რა პირობები ჩაანაცვლებს მას? კანონის შეკითხვებს თბილისის საკრებულოს უმრავლესობის წევრი ვატო შაქარიშვილი უპასუხებს. ასევე გადაცემის მეორე ბლოკში საშუალება გვექნება ჩავთოთ სიტი პარკის იურისტი. მოგესალმებით ბატონო ვატო, ძალიან დიდი მადლობა რომ გვერთობით პირდაპირ ეთერში. ბატონო ვატო, ჩვენ სხვა შეკითხვით ვაპირებდი გადაცემის დაწყებას, თუმცა სიტი პარკის მფლობელების განცხადება გავრცელდა და მინდა რომ ამ საკითხით დავიწყოთ თავდაპირველად საუბარი. მორიგი განცხადება. ისინი აცხადებენ რომ თბილისის მერი კახა კალაძის გუშინდელი განცხადება სიტი პარკთან გაფორმებული ხელშეკრულების ცალმხრივი შეწყვეტის შესახებ არის უკანონო, პოლიტიკურად მოტივირებული გადაწყვეტილება და საუკეთესო მაგალითი იმისა, თუ როგორ ეპყრობა საქართველოს ხელისუფლება უცხოელ ინვესტორებს. თქვენ როგორ შეაფასებდით ამ განცხადებას? ფაქტიურად ზეწოლაში დაადანაშაულეს დედაქალაქის მთავრობა და უცხოელ პარტნიორებისთვის ხელის შეშლაში ხელოვნური ბარიერების დაწესებით. ასე შეიძლება მე ყოველ შემთხვევაში ასე აღვივი ეს განცხადება. რა თქმა უნდა, სრული აბსურდია მსგავსი ტიპის განცხადება. ჩვენ გუშინისიც მოვისმენთ, რომ ხელშეკრულების გაწყვეტა, სამართლებრივი საფუძვლებით ხელშეკრულების გაწყვეტა და ხელშეკრულების პუნქტების დარღვევიდან გამომდინარე ხელშეკრულების გაწყვეტა გამოიწვევდა, ესე იგი, ორ ქვეყანას შორის ურთიერთობების გაბუჭებას. ეს რა თქმა უნდა ისე არ არის. ჩვენს მიერ გადადგმული ნაბიჯი კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ საქართველო არის სამართლებრივი სახელმწიფო და ჩვენ ქვეყანაში არ დაუშვებთ ჩვენი მოქალაქეებისადმი უკანონო მიდგომას, იმიტომ რომ სიტი პარკი ჩამოყალიბდა კომპანიად, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ დალადობდა მოქალაქეებზე და იყო ორიენტირებული საკუთარი შემოსავლის ზრდაზე. შესაბამისად წერდა უამრავ ათასობით უკანონო ჯარიმას, რომელთა საფუძველზეც ადამიანებს შემდეგ უხდებოდა დავა ადმინისტრაციულ ორგანოში, ანუ ზედამხედველ ორგანოში, ეს იყო თბილისის მერის ტრანსპორტის საქალაქო სამსახური, შემდგომ კი სასამართლოში. და სტატისტიკას თუ შევხედავ, ჩვენ ოფიციალურ სტატისტიკას, დაახლოებით წელიწადში 5000 საჩივარიდან 80% ადმინისტრაციულ ორგანოში თუ შემდგომ სასამართლოში წყდებოდა მოქალაქეების სასარგებლოდ. ეს იმას ადასტურებს, რომ უმრავლესობა ჯარიმებისა იყო გამოწერილი უკანონოდ და უსამართლოდ. შესაბამისად თქვენ იცით, რომ ჩვენი საარჩევნო პროგრამის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი იყო სატრანსპორტო სისტემის მოწესრიგება. სატრანსპორტო სისტემის მნიშვნელოვანი კომპონენტი არის პარკირების სისტემა. შესაბამისად სიტი პარკის კომპანიის, რომელიც ორიენტირებული იყო მხოლოდ მოქალაქეების უსამართლო დაჯარიმებაზე და მისი მოტივაცია არ იყო საპარკინგო ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება, სატრანსპორტო საპარკინგო სისტემის სამართლიანი და ეფექტური მართვა, ამ კომპანიის პირობებში რა თქმა უნდა დედაქალაქის მერია ვერ მოახერხებდა იმ თავარი, ერთ-ერთი თავარი დანაპირების შესრულებას, რომელიც არის სატრანსპორტო სისტემის მოწესრიგება და საპარკინგო სისტემის მოწესრიგება. ბატონო ვატო, განცხადებაში ასევე ვკითხულობ, რომ ხელისუფლება მოქმედებდა არაკეთილ სინდისერად, უგულებელყოფდა ინვესტორის მხრიდან სისტემატურ კომუნიკაციას იმ გარემოებას, რომ ამჟამად მიმდინარეობს ორი სასამართლო პროცესი. ფაქტობრივად, ლოგიკურად და ქრონოლოგიურად ასევე მიუყვეთ. წინა საარჩევნოთ ჩვენი პოლიტიკური ძალის გარდა ყველა პირდაპირ აცხადებდა, რომ სიტი პარკთან ხელშეკრულება უნდა გაუქმებულიყო. ჩვენი მერობის კანდიდატი პოპულისტური განცხადება შეიძლება ყოფილიყო, იმიტომ რომ საზოგადოება უკმაყოფილო იყო მოსახლეობასთან, მედიასთან და ასე შემდეგ, რომ ჩვენი პრიორიტეტია მოვაწესრიგოთ საპარკინგო ინფრასტრუქტურა და საპარკინგო სისტემა და არსად არც ერთხელ არ უხსენებია, რომ ის მაინდამაინც სიტი პარკთან ხელშეკრულებას გაწყვეტდა. ეს არ იყო ჩვენი მიზანი. ჯერ კიდევ 27 აგვისტოს თბილისის მერმა, იმჟამინდელმა მერმა დავით ნარმანიამ, სატრანსპორტის საქალაქო სამსახურის მიერ აღმოჩენილი დარღვევების საფუძველზე მთავრობაზე გამოსცა განკარგულება, სადაც იყო რიგი დარღვევები, ხელშეკრულების პუნქტების დარღვევები, მათ შორის უსამართლო დაჯარიმების პრაქტიკასთან მიმართებაში, მათ შორის ინფრასტრუქტურის მოუწესრიგებლობასთან მიმართებაში, გაუგზავნა კომპანიას და აცნობა
ხელშეკრულების 4 წერტილი ერთი პუნქტის შესაბამისად, თუ ისინი 60 დღეში არ გამოასწორებდნენ შესაბამის დარღვევებს, მოხდებოდა ხელშეკრულების სამხრივი გაწყვეტა. ასევე ამავე ხელშეკრულებაში წერია, როდესაც რომელიმე მხარე მითითების შემდეგ არ გამოასწორებს მითითებულ და აღმოჩენილ დარღვევებს, ორივე მხარე უფლებამოსილია გაწყვიტოს სამხრივად ხელშეკრულება ისე, რომ არ მოუხდეს პირგასამტეხოს გადახდა, რომელიც ასევე ხელშეკრულებით სხვა პუნქტებშია გაწერილი. შემდგომ ოქტომბრის თვეში ხელმეორედ მოხდა კომპანიაზე შეტყობინების გაგზავნა, მითითება კონკრეტული დარღვევებისა, კონკრეტული ლოკაციებისა, სადაც საპარკინგო ინფრასტრუქტურა, რომელიც ვალდებულებითაა ქალაქის City Parks, რომელიც იყო სრულიად მოშლილი ქალაქის ძალიან ბევრ ადგილას და ეს იყო დაახლოებით 750 ლოკაცია, მიეთითა მათ აღნიშნული ინფრასტრუქტურის მოწესრიგებისაკენ, ხოლო მათ გაასაჩივრეს სასამართლოში, ესე იგი, რამდენად სამართლიანი და საფუძვლიანი აღნიშნული შენიშვნები. ერთადერთი არგუმენტი იყო, რომ რამოდენიმე ლოკაციაზე თბილისის მერია აწარმოებდა ქუჩების სარეაბილიტაციო სამუშაოებს, ან მოასფალტებას, შესაბამისად ვერ მოვაწყობდითო იქ საპარკინგე ნიშნულებს და საპარკინგე ადგილებსო. ვიცნობეთ, რომ ის კონკრეტული ლოკაციები, სადაც თქვენ მოგმართეთ, ეს იყო დაახლოებით 30-35 ლოკაცია. რა თქმა უნდა, ეს ჩვენ არჩევთ როგორც დარღვევად და დანარჩენი 700-მდე ლოკაცია სასწრაფოდ არის გამოსასწორებელი. 60-დღიანი ვადის ნაცვლად მივეცით 90 დღე ვადა და 99 დღის შემდეგ, მას შემდეგ რაც City Park-იდან არ გადაიდგა არცერთი შემხვედრი ნაბიჯი, სამხრივად ხელშეკრულების პუნქტების გათვალისწინები და საფუძველზე მოხდა ხელშეკრულების გაწყვეტა. ეს იყო გრძელვადიანი სამართლებრივი პროცესი, რათა ანუ სამართლებრივად ქალაქის მერია ამ შემთხვევაში გამართულია და სასამართლოს ნებისმიერ ინსტანციაში დაამტკიცებს, რომ პირდაპირ არ მოხდა რა ხელშეკრულების გაწყვეტა. კონკრეტული ნაბიჯები, რაც მე ჩამოვწერე, ეს იყო სწორი მოქმედება, ეს იყო გეგმაზომიერად მოქმედება, რათა შეგვექნა სამართლებრივი გარანტიები. რა თქმა უნდა, ჩვენ გვესმოდა, რომ კომპანია ასეთ შემთხვევაში მიმართავდა არბიტრას, რომელიც ასევე ხელშეკრულებით არის გათვალისწინებული. ჩვენ შევქმნით ყველა შესაძლო სამართლებრივი გარანტია, რათა ჩვენ ბიუჯეტს ეს დამატებით ხარჯად არ დააწვის და არ მოგვიწიოს პირგასამტეხოს გადახდა. ჩვენ ამაში დარწმუნებული ვართ, იმიტომ რომ მე გაცნობილი ვარ ხელშეკრულებას ფაქტობრივად და დაცულია ჩვენის მხრიდან, ანუ მეიჯარის მხრიდან დაცულია ხელშეკრულების ყველა პუნქტი აბსოლუტურად, იმისათვის, რომ ხელშეკრულება კანონიერად გაწყვეტილიყო, გადადგმულია თბილისის მერის მხრიდან აბსოლუტურად ყველა ნაბიჯი. კომპანიას არ ჩება არაფერი სამართლებრივ ჭრილში დავისათვის და ამიტომაც გადავიდა გარკვეულ პოლიტიკურ ჭრილში და ისაკეთებს პოლიტიკურ განცხადებებს. როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ სამართლებრივად გამართულ, იურიდიულად გამართულ პროცედურაზე და იმ ნაბიჯებზე, რომელიც ამ პროცესში გადადგა ქალაქის მერიამ, ისინი აკეთებენ ყოველად გაუგონა პოლიტიკურ განცხადებებს. რა თქმა უნდა, ვერაფრით ვერ გახდება ერთი კონკრეტული კომპანიის, არ აქვს მნიშვნელობა ეს, რომელ ქვეყანაშია დაფუძნებული, ან სად აწარმოებს კიდევ საქმიანობას. კომპანია, რომელიც არაკეთილს ინდისიერად ასრულებს ხელშეკრულების ნაკის ვალდებულებებს, ნებისმიერ ქვეყანაში იქნება ისეთივე მიდგომა, ნებისმიერ დემოკრატიულ ქვეყანაში და სამართლებრივ სახელმწიფოში ისეთივე მიდგომა, როგორიც ბატონ ბატონ, გავიგეთ, სამართლებრივად გამყარებული პოზიცია აქვს მერიას, როგორც თქვენ აცხადებთ. ამიტომ ეხა მინდა გადავიდეთ მთავარ თემაზე. ერთი, რომ სოციალურ ქსელში ეს იყო გადაწყვეტილება, რომელსაც უმეტესობა მომხმარებლისა შეხვდა გახარებული და მოუწონა მერიას გადაწყვეტილება City Park-თან დაკავშირებით. თუმცა მალევე დაისვა შეკითხვა და რა შეიცვლება ხვალ, ანუ რო შემოვა ახალი კომპანია, გამოცხადდება დაუშვათ ტენდერი, რას აპირებს მერია იმისთვის, რომ იქნება ეს City Park-ი თუ იქნება ეს სხვა რომელიმე კომპანია, ამ კომპანიას ჰქონდეს ვალდებულება შექმნას საპარკინგე ადგილები. მოქალაქეების უფლებები დღემდე ჩემი გადმოსახედიდან ყოველ შემთხვევაში ირღვეოდა, ყიდულობდნენ სერვის და ამ სერვისის გამოყენების საშუალება მათ არ ეძლეოდათ ქალაქის ტერიტორიაზე, ცენტრალურ უბნებში განსაკუთრებით. რა აქვს უკვე შემუშავებული? არაკეთილს ინდისიერი მიწოდება, ასევე ინფრასტრუქტურის მოუწესრიგებლობა, როგორც ახსენეთ, გახდა ხელშეკრულების გაწყვეტის საფუძველი. ეს მათ ნაკისრი ქონდათ ვალდებულების სახით, მაგრამ არ შეასრულეს. შესაბამისად ჩვენ შევქმნით ისეთ სისტემას, იცით, რომ
გარდამავალ პერიოდში მუშაობს უკვე სატრანსპორტო კომპანია იმისათვის, რომ მომზადებული შეხვდეს ამ ცვლილებას და 10 აპრილიდან გადაიბაროს აღნიშნული სერვისის მიწოდება ჩვენი მოქალაქეებისათვის. აქ მთავარია, რომ ჩვენ ქალაქის მერია მოსახლეობას შეთავაზებს გაცილებით უფრო ეფექტურ და სამართლიან საპარკინგო სისტემას, რომელიც უზრუნველყოფს თითოეული მოძრაობის წევრის უფლებების დაცვას. ეს არის ქვეითი, ეს არის კერძო ავტომობილის ზოლი, საზოგადოებრივი ტრანსპორტი, მოსარგებლე ადამიანი. თითოეული მოძრაობის წევრის უფლებები უნდა იყოს გათვალისწინებული ხელშეკრულებით ნაკისმომდებულებებში და რა თქმა უნდა იყოს ძალიან მკაცრი ზედამხედველობა და მონიტორინგი ამ ხელშეკრულებით ნაკისმომდებულებების აღსრულებისათვის. იცით, რომ 10 ახალი საპარკინგო ადგილის ან ლოკაციის მოწყობაზე ჩვენ უკვე ინტერესთა გამოხატვა აქვს დედაქალაქის მერიას გამოცხადებული. ეს პროცესი დაწყებულია. ეს არის თითო მინიმუმ 200 ავტომობილზე გათვლილი, რომელიც კერძო ინვესტიციით განხორციელდება და ეს დამატებით საბიუჯეტო დანახარჯებს წარმოითქოს. ასევე რა თქმა უნდა განიხილება კონკრეტულ ლოკაციებზე, სადაც არის მაღალი ინტენსივობა კერძო ავტომობილების გადაადგილებისა. ჩვენ მივდივართ ინგლისკენ, რომ მოძრაობაში კერძო ავტომობილების როლი და ხილი შევამციროთ, ესე ვთქვათ, იმიტომ რომ დღეს დედაქალაქში სატრანსპორტო სქემაში და სისტემაში 80% დაახლოებით მოდის კერძო ავტომობილზე. იტის რომ ჩვენ ვკავთ კონკრეტულ ნაბიჯებს საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარებისთვის, წელსვე ჩვენი მმართველობის პირობებში, ახალი მენეჯმენტის პირობებში წელსვე 100 ახალი ავტობუსი ეყოლება დედაქალაქს ეკოლოგიურად ცუდა ევროპული ტიპის. ამასთან ერთად დაწყებულია მეტროსადგურების რეაბილიტაცია, ასევე მოლაპარაკებები მიმდინარეობს ძალიან დიდ მწარმოებელ შვეიცარიულ კომპანია შტადლერთან იმისათვის, რომ ქალაქის მეტრო შეემატოს ახალი ევროპული ტიპის შემადგენლობები ვაგონები მეტროში, ან გავზარდოთ ხელმისაწვდომი საზოგადოებრივ ტრანსპორტზე, რომ რაც შეიძლება მაქსიმალურად შევამციროთ, უმტკივნეულოდ შევამციროთ კერძო ავტომობილების წილი მოძრაობის სქემაში. ასე შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ საცურების განპირთვა ქალაქში, ასე შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ. რამდენი პროცენტით ვარაუდობთ, აი ამ მიდგომით, მერიის ამ მიდგომით, რამდენი პროცენტისთვის? ეს არ არის ახალი, ეს არ არის ინოვაცია, რომელსაც ჩვენ მოსახლეობას თავაზობთ, რა თქმა უნდა, ეს არის აპრობირებული მეთოდი, ესე ვთქვათ, სატრანსპორტო სისტემის მართვისა, რომელმაც გაამართლა და წლებია ამართლებს სხვადასხვა ევროპულ დედაქალაქებში, მას შემდეგ რაც ყველგან დადგა აღნიშნული პრობლემა, საცავების პრობლემა, ეკოლოგიის პრობლემა და ასე შემდეგ. ბატონო, ბატონო, ძალიან გეგმაზომიერად დავიწყეთ ეტაპობრივად მოქმედება და გასთავარია შეთანხმებულად, იმიტომ რომ როდესაც შენ გაქვს გადაწყვეტილი, რომ შეამციროს ესე ვთქვათ კერძო ავტომობილების გადაადგილების ინტენსივობა, შენ უნდა შეთავაზო, ხელისუფლებამ უნდა შეთავაზოს მოსახლეობას კარგი ალტერნატივა ამისათვის, კომფორტული და დროში ეფექტური, და ჩვენ ამას ვაკეთებთ. ანუ ყველაფერი იქნება არა შოკის მეთოდით გაკეთებული, არამედ ჩანაცვლების მეთოდით და ალტერნატივით. როდის გვეცოდინება დედაქალაქის მოსახლეობას, ვინ ჩაანაცვლებს City Parks? ეს იქნება, ვინ ჩაანაცვლებს City Parks? ამასთან დაკავშირებით ჯერ არ არის მსჯელობა, უბრალოდ ჯერ City Park-ი უნდა გავიდეს ბაზრიდან, თუ უკვე არის დაახლოებითი წარმოდგენა რა სისტემით და რა? ჩვენ დიდი ხანია გვაქვს ხედვა, ჩვენი მერობის კანდიდატი არჩეული მერი საუბრობდა დინასაარჩევნოდ, რომ ევროპულ დედაქალაქებში ადმინისტრირებას, ადმინისტრაციული ჯარიმის დაწერის უფლება აქვს ადმინისტრაციულ ორგანოს. ანუ ამ შემთხვევაში ქალაქის მერიას, ქალაქის მერის დაფუძნებულ შეპესეს, ანუ სახელმწიფო შეპესეს. ეს არის აპრობირებული მეთოდი ბევრ ევროპულ დედაქალაქში, კონკრეტულ ქალაქებში, სადაც სამაგალი თუ არის საპარკინგო და სატრანსპორტო სისტემა, სწორედ ეს ხდება და სხვადასხვა სახელმწიფო ორგანოები, ადმინისტრაციული ორგანოები ახდენენ ჯარიმის გამოწერას. იმიტომ ჯარიმა არ შეიძლება გახდეს, ჯარიმას არ შეიძლება მიიღოს ჩვენ კომერციული ხასიათი. ჩვენი პოზიცია არის ცალსახა, იმიტომ რომ ეს პრაქტიკა მაჩვენა City Park-თან მიმართებაში და კერძო კომპანიასთან მიმართებაში, ჯარიმა იძენს კომერციულ ხასიათს, იმიტომ რომ მეტი ჯარიმა უდრის ამ კომპანიისთვის მეტ შემოსავალს. ამისგან რომ დავაზღვიოთ ჩვენი მოქალაქეები, სწორედ ამისკენ გვაქვს ჩვენ ნაბიჯებს და ქალაქის ადმინისტრირების პირობებში, რა თქმა უნდა, ჯარიმა დაკარგავს ესე ვთქვათ კომერციულ მდგენელს და ეს იქნება სამართლიანი ჯარიმა,
გამოიწერება და დაჯარიმდება ის მოქალაქე, ის მძღოლი, რომელიც უხეშად დააგროვებს მოძრაობის წესებს, შეაფერხებს მოძრაობას, შექმნის ავარიულ სიტუაციას, განსხვავებით იმისაგან, როდესაც ციტი პარკი პირადად შემთხვევაში და უამრავი ათასობით და ათიათასობით იყო მართლაც იმ ადამიანების სიცხვი, ვისაც უსამართლოს კანონის დარღვევის საფუძველზე, ადმინისტრაციული კოდექსის დარღვევის საფუძველზე გადაყავდათ ავტომობილების საჯარიმოზე და შემდეგ მათ უხდებოდათ. ხონდა ციტი პარკი საინტერესო შეკითხვა გამიჩნდა, სარგებლობდით ციტი პარკის მომსახურებით? ჩვენ სარგებლობდით ციტი პარკის მომსახურებით, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ჩვენ სანამ საკრებულოს წევრი გახდებოდით, სამწუხაროდ არ იდგმებოდა ნაბიჯები კომპანიის მხრიდან, იმიტომ რომ ხშირად ხდებოდა ჩვენი როგორც მომხმარებლების უფლებების დარღვევა. გასაგებია და ბოლო შეკითხვა მინდა დაგისვა, ციტი პარკის წარმომადგენლებმა ასევე განცხადება გააკეთეს, რომ იქ დასაქმებული ადამიანებზე იყო აქცენტი გადატანილი, რომ რისკის ქვეშ არიან ეს ადამიანები. უმუშევრობის მაჩვენებელი საკმაოდ მაღალია და თუ არ ვწდები დედაქალაქის მთავრობას აღნიშნული დაპირებაც ქონდა, როდესაც კენციყრი და ქალაქის მერი. ჩვენ გამოვთქვამთ მზაობას ძველი სატრანსპორტო კომპანიას, რა თქმა უნდა დაჭირდება შესაბამისი ადამიანური და მატერიალური რესურსი, მატერიალური რესურსი იმისათვის, რომ პარკირების სისტემის ადმინისტრება მოახდინოს, თუნდაც გარდამავალ პერიოდში შესაბამისად ჩვენ მზად ვართ ღიავად დავიწყოთ საუბარი იმ ადამიანებთან, ვინც წლები ამ საქმიანობას ეწევა, ვინც გამოსწილია, რა თქმა უნდა, და აპელირება იმაზე, რომ რაღაცა სამუშაო ადგილებთან მიმართებაში ეს, რა თქმა უნდა, ჩვენი პრიორიტეტია, ჩვენ ვქმნით, ჩვენ ვუწყობთ ხელს დედაქალაქში დასაქმებას. ეხა აბსურდულია, დედაქალაქის მერია უამრავ შესყიდვას ახორციელებს, უამრავ ტენდერს აცხადებს, იქაც კომპანიებში ადამიანები არიან დასაქმებული. ეს იმას ნიშნავს, რომ რომელიმე კომპანია, რომელიც ესე ვთქვათ ერთიან ტენდერსთან მომსახურებას მოიგებს, შემდეგ თუ ვერ მოიგებს და ვერ გაიმარჯვებს იმ ტენდერში, ესე იგი ჩვენ ქალაქის მერია იმ ადამიანებს უსამსახურებს. ეს, რა თქმა უნდა, აბსურდული კავშირი იქნება ამასთან მიმართებაში, იმიტომ ამ კომპანიას ჰქონდა კონკრეტული ხელშეკრულება ქალაქის მუნიციპალიტეტთან, ისინი არ იყვნენ მერიის თანამშრომლები, რა თქმა უნდა, და შესაბამისად მათ ვერ შეასრულეს კომპანიამ, მათმა მენეჯმენტმა ვერ შეასრულა ნაკისი ვალდებულებები და გაუწდათ მათ ხელშეკრულება. ეს იმას აღნიშნავს, რომ ჩვენ ინტერესებში არ შედის ამ ადამიანების ყოფა და მდგომარეობა, ამიტომაც ვაცხადებთ ძაობას, დავიწყოთ მოლაპარაკებები და ვისაც სურვილი ექნება ჩავწავთ იმ სისტემაში, რომელსაც ადმინისტრებას ილი სატრანსპორტო კომპანია გაუწევს. გასაგებია და ბატონო, ძალიან მოკლედ რომ მიპასუხოთ, როდისთვის დასრულდება ეს პროცესი და როდის გვეცოდინება ვისგან შევიძინოთ ეგრეთ წოდებული საშვი, არ ვიცი სწორად როგორ ქვია ამ ყველაფერს, იმისთვის რომ დგომისა და გაჩერებისთვის არ დაგვაჯერიმონ? კონივრული ვადა იყო აღებული 10 აპრილამდე, საზოგადოებას ეცნობება კონკრეტული გეგმა პრეზენტაციის მეშვეობით, ხედვა, რომელზეც ჩვენ მუშაობთ უკვე დიდი ხანია და ეს გარკვეული დოკუმენტი უკვე არსებობს. ამასთან დაკავშირებით ეცნობება საზოგადოებას, ასევე პროცესში ჩართული იქნებიან დაინტერესებული პირები, სფეროში გამოცდილი ადამიანები, არასამთავრობო ორგანიზაციები, მოხდება პრეზენტირება და გაურკვევლობა ნამდვილად არ შეიქმნება. ეს ერთიანი პერიოდი სწორედ იმისთვის იყო, რომ გადაბარების პროცესმა უმტკივნეულოდ ჩაიაროს როგორც ჩვენთვის, ქალაქის ხელმძღვანელობისთვის, მუნიციპალიტეტისთვის, მოქალაქეებისთვის და მათ შორის კომპანიისათვის, რადგან ჩვენ უკვე გითხარით, რომ თითქმის ერთი წელია დაწყებული გვაქვს ნაბიჯები, სამართლებრივი პროცედურები იმასთან მიმართებაში, რომ მათ კონკრეტული ნაბიჯები გადაეძებ და გამოესწორებინათ ის ძალიან მნიშვნელოვანი ხარვეზები, რაც გამოიხატებოდა ხელშეკრულების მნიშვნელოვანი პუნქტების დარღვევაში. ეს არ მოხდა და ქალაქმა მიიღო ძალიან სწორი, ადეკვატური გადაწყვეტილება და ხელშეკრულება სამხრივად მოშალა. ძალიან დიდი მადლობა, რომ უპასუხეთ ჩვენ შეკითხვებს. ჩვენი დრო სამწუხაროდ მცირეა და იმით ვიტოვებ, რომ გვესტუმრებით სტუდიაში და უკვე ვისაუბრებთ კერძო პირებთან დაკავშირებით, რომლებიც ასევე მოქალაქეებს ართმევენ გარკვეულ ანაზღაურებას იმისთვის, რომ თუნდაც დახაზულ საპარკინგე ადგილას მოგიწიოს ავტომანქანის გაჩერება, და იმით ვიტოვებ, რომ გვესტუმრებით და უკვე სტუდიაში განვიხილავთ ვრცლად სატრანსპორტო ცვლილებებთან დაკავშირებით, რას გეკმავს დედაქალაქის მთავრობა და საკრებულოს ხედვა. დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ გადაცემაში. სმენელს კი შევახსენებ, რომ ჩვენ საშუალება გვქონდა მოგვესმინათ თბილისის საკრებულოს უმრავლესობის წევრის ბატონ შაქარიშვილისთვის რამდენიმე წუთში კი პირდაპირ ეთერში ჩაგორთვა სიტი პარკის იურისტი ნანუკა ავალიანი. დავით პირდაპირ ეთერში ჩვენი დღევანდელი გადაცემის მეორე სტუმარია კომპანია სიტი პარკის იურისტი ნანუკა ავალიანი. მოგესალმებით, ქალბატონ ნანუკა.
მოგესალმებით, მადლობა შეგახსენეთ ფოტოებისაც. დიდი მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. ქალბატონო ანუკა ჩვენ პირველ ნაწილში საშუალება გქონდა უმრავლესობის წარმომადგენელი დედაქალაქის მთავრობის ჩაგვერთო პირდაპირ ეთერში და მისგან მოგესმინა არგუმენტები თუ რატომ ხდება გახდა დღეს აქტუალური City Park-თან ხელშეკრულების გაუქმება და რატომ გეგმავს მერია 10 აპრილიდან უკვე თქვენთან ურთიერთობის გაწყვეტას. მათი არგუმენტი იყო რომ ერთი წელია სამართლებრივი დავა მიმდინარეობს თქვენი კომპანიის წარმომადგენლებს არაერთხელ მოგმართეს წერილობითი ფორმით რომ გამოგესწორებინათ ხარბეზები კონკრეტულად 750 ლოკაციასთან დაკავშირებით საუბრობდა ვატო შაქარიშვილი და როგორც მან აღნიშნა მიუხედავად არაერთი მომართვისა თქვენ აღნიშნული პრობლემის მოგვარება არ დაიწყეს. როგორია თქვენი არგუმენტი ამ შემთხვევაში და რას ფიქრობთ რატომ გახდა აქტუალური დღეს ეს საკითხი და რატომ ხდება მერიის მხრიდან ხელშეკრულების გაუქმება? მოგახსენებთ, რომ ჩვენ გვაქვს მიმდინარე დავა ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის მერიასთან, რომელიც შეეხება სწორედ იმ დარღვევებს, რომელზეც აპელირებენ მერიის წარმომადგენლები. აღნიშნულ დარღვევებთან დაკავშირებით კომპანიამ მიიღო გაფრთხილება, თუმცა ამ გაფრთხილების მიღების შემდგომ ჩვენი მხრიდან განხორციელდა შემდგომი ნაბიჯები. პირველ რიგში ჩვენ შევხვდით მერიის წარმომადგენლებს, რათა განგვეგრძელებინა თანამშრომლობის ფორმატი და მიგვეწოდებინა მათ ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაცია. გაგარიშა გამიმდინარე იქიდან რომ კომპანია არ ეთანხმებოდა ამ დარღვევებს, მოხდა მათი გასაჩივრება სასამართლოში, რასთან დაკავშირებითაც დღემდე არ არის მიღებული სასამართლოს საბოლოო გადაწყვეტილება. სწორედ ამიტომ იყო მოულოდნელი ჩვენთვის მერის განცხადება გუშინ და ზოგადად ხელშეკრულების შეწყვეტის შესახებ. მიუხედავად იმისა, რომ კომპანია არის საინტერესებული მხარე და ხელშემკრველი, გაიგო მხოლოდ ტელევიზიის მეშვეობით, რაც საკმაოდ არაკეთილ სინდისიერ დამოკიდებულებას წარმოადგენს მათ მხრიდან. და როგორც აღნიშნე, მოულოდნელი იყო აღნიშნული გადაწყვეტილება, ვინაიდან როგორც ისინი აცხადებენ, აღნიშნული გადაწყვეტილება დაფუძნებული არის კომპანიის მიერ ხელშეკრულების დარღვევებზე და სწორედ იმ დარღვევებზე, რომელიც ჩვენი მხრიდან გამხდარი არის სადავო და რასთან დაკავშირებითაც საქართველოს სასამართლოს საბოლოო გადაწყვეტილება არ გამოუტანია. თბილისის მერია მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში დაიცავს თავის და მოქალაქეების ინტერესებს. კახა კალაძე და ამ შემთხვევაში თბილისის მერიის ხელმძღვანელობა დარწმუნებულია, რომ თქვენ სამართლებრივ ჭრილში თუ გადავა უკვე დავა, ის იქნება საქართველოში თუ ეს იქნება საერთაშორისო ინსტანციებში მიმართვა, City Park-ი წამგებიან პოზიციაშია. თქვენ როგორც იურისტი გეკითხებით, რამდენად მყარი არგუმენტები გაქვთ დღეს იმისთვის, რომ ხელშეკრულების გაუქმება გამოცხადდეს არაკანონიერად? პირველ რიგში ხალხის აღნიშნავს, რომ აუცილებლად იძავებს კომპანია ხელშეკრულების შეწყვეტასთან დაკავშირებით. მხოლოდ დღეს ჩაგობარა და ჩვენ ხელშეკრულების შეწყვეტის აქტი და თავად ადმინისტრაციული წარმოების მასალები ჩვენ ისერ არ მოუწოდებია მერიას. კიდევ ერთხელ მოგახსენებს, რომ ჩვენ არ ვყოფილვართ აღნიშნულ პროცესში ჩართულები და არ ქონია შესაძლებლობა, რომ მათთვის მიეწოდებინა ჩვენი პოზიცია. აუცილებლად კომპანია ჩატრიკტაზე საქართველოს სასამართლოებში იდავებს, ხოლო იმ შემთხვევაში თუ ვერ დადგება სამართლიანი განაჩენი საქართველოში, აუცილებლად მიმართავს საერთაშორისო ინსტრუმენტებსაც. კაპიტანო, აუცილებლად უნდა გითხოთ მოქალაქეებთან დაკავშირებით. სოციალურ ქსელში უმრავლესობა შეიძლება ითქვას ახტაცებული შეხვდა გადაწყვეტილებას მერიის და ძალიან მონდომებული იყო, რომ City Park-ს დაეტოვებინა დედაქალაქის ტერიტორია. თუმცა ეს უკვე შეფასებითი ნაწილია. თქო, როგორც იურისტი მინდა გითხოთ, რამდენად სწორი იყო City Park-ის პოლიტიკა, როდესაც მოქალაქე ყიდულობდა ამ მომსახურებას თქვენი კომპანიისგან, თუმცა არ არის დედაქალაქში ინფრასტრუქტურა იმისთვის, რომ მოახდინო პარკირება ავტომობილის. ანუ ხშირ შემთხვევაში აი ხვდებით განცხადებებსაც რიგითი მოქალაქეების მიერ, რომ რისთვის ვიყიდო, როდესაც სერვისს ვერ ვიყენებ. ამ დროს ხდებოდა თქვენი კომპანიის მიერ სამართლებრივი პერკეტის გამოყენება და დაჯარიმება. ამ მიმართულებით თვლის თუ არა კომპანია, რომ იყო პრობლემები და ეს პრობლემები უნდა გამოსწორებულიყო? მოგახსენებთ, რომ მეც გავეცანი სოციალურ ქსელში მოქალაქეთა გამოხმაურებას და ძალიან საინტერესო იყო გამოხმაურების ის ნაწილი, როდესაც მას უჩნდებათ კითხვა, თუ რა იქნება შემდგომში. სახა არის, რომ ქალაქში, ნებისმიერ დედაქალაქში პარკირების სფერო საჭიროებს რეგულირებას და მას ძალიან გვაინტერესებს, თუ როგორ მოხდება აღნიშნული ვალდებულებების გადაბარება, რაც შეეხება მოქალაქეთა უფლებებს. ჩვენ მოქმედებით საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდამღვრალთა კოდექსის გათვალისწინებული წესით და ასევე ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის საკრებულოს მიერ მიღებული დადგენილების ფარგლებში. არასდროს ჩვენი არცერთი ინსპექტორის ქმედება არ გასცილებია აღნიშნულ ფარგლებს.
ძალიან ხშირად არის აპელირება სტატისტიკაზე. დიახ, რამდენიმე წუთის წინ ისაუბრა ბატონო ბატონო. 2017 2018 წლებში საჯარო ქვეყნების 1%-ზე ნაკლები იქნა გაუქმებული რეზიდენტური ორგანოს და სასამართლოს მიერ. აა, მეტაფორით, ეს არ არის ის სტატისტიკა, რაც შეიძლება მეტყველებდეს ჩვენი მხრიდან ხელშეკრულებით ნაკეთრი ვალდებულებების დარიცხვაზე. რაც შეეხება საპარკინგო ინფრასტრუქტურას, ხელშეკრულებით არის გათვალისწინებული ის სტატისტიკის ვალდებულება, რომ განათავსოს შესაბამისი საგზაო ნიშანი და მონიშნა იმ ტერიტორიაზე, რომელიც პარკირების ადგილად იქნება განსაზღვრული მერის მიერ. ამდენად ხაზგასმით გვინდა აღვნიშნოთ, რომ თბილისის ტერიტორიაზე პარკირების ადგილების რაოდენობა, ასევე იმ ტერიტორიაზე, სადაც უნდა იყოს დაცული პარკირება, განსაზღვრა მხოლოდ ქალაქ თბილისის მთავრობა და ჩვენ წარმოადგენთ ამ ნაწილში შემსრულებლებს. აუცილებლად, როდესაც საპარკინგო ინფრასტრუქტურაზე ვსაუბრობთ და ჩვენ გვედავებიან, რომ არ ვაწყობთ საპარკინგო ინფრასტრუქტურას, მიუხედავად იმისა, რომ კომპანიას ჰქონდა დიდი შემოსავალი, ხაზგასმით უნდა აღინიშნოს, რომ ნების საჯარო მოთხოვნის თანხა იდება სახელმწიფო ბიუჯეტის ანგარიშზე, მათ შეება შემოსავლის 60%, ხოლო კომპანია იღებს შემდგომში 40%, საიდანაც მას უწევს მიმდინარე ხარჯების დაფარვა. ძალიან საინტერესოა და კითხვის ნიშანს აჩენს გუშინდელი განცხადება საკრებულოს წევრების მხრიდან, სადაც ისინი საუბრობენ, რომ სამომავლოდ აღნიშნული შემოსავალი მიზნობრივად მოხმარდება საპარკინგო ინფრასტრუქტურის განვითარებას. რატომ არ მოხდა აღნიშნული შემოსავალი აქამდე? რატომ არ გადაიდა მას მხრიდან ხმედითი ნაბიჯები იმისთვის, რომ პარკირებიდან მიღებული შემოსავალი გამოეყენებინათ ისევ საპარკინგო ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებისათვის? ჩვენ ვიცით, რომ დღეის მდგომარეობა გამოცხადებული არის, დაინტერესდება საპარკინგო შენობების აშენებასთან დაკავშირებით, თუმცა ამ ეტაპს როგორც ჩვენთვის ცნობილია და ასევე თანამდებობის პირთამიერ გაკეთებული განცხადებებიდან შეიძლება გავაკეთოთ, რომ ჯერჯერობით დიდი დაინტერესება აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით არ გამოხდა. წამგებიანია ეს მიმართულება? ნიშნავს მიწის ზედა პარკირების მშენებლობა, შენობებს გულისხმობ და არ მიწის ქვეშა პარკირება არ წარმოადგენს ხელშეკრულებით გათვალისწინებულ ვალდებულებას. კი ბატონო, და აუცილებლად უნდა გკითხოთ, იურისტი ბრძანდები, თუმცა კომპანიის პოზიციას ალბათ გაგვეცნობთ, პოლიტიკურად მოტივირებული გადაწყვეტილება ასეთია განცხადება, რომელიც სიტიპარკის მფლობელების მხრიდან გავრცელდა. რას გულისხმობთ პოლიტიკურად მოტივირებულ გადაწყვეტილებაში? მერიის და საკრებულოს წარმომადგენლები ამბობენ, რომ პოლიტიკურად თქვენი მხრიდან ხდება საკითხის სპეკულირება. პოლიტიკურად მოტივირებული არის გადაწყვეტილება, ვინაიდან, რადგანაც ისინი მუდმივად აპელირებენ დარღვევებს, რომელიც როგორც აღნიშნე, არის სადავოდ გამხდარი. ამასთანავე ჩვენი მხრიდან გაკეთდა არაერთი შეთავაზება, როგორც მოქმედი მერის, ისე წინა ხელისუფლების მიმართ სხვადასხვა პრობლემურ საკითხებთან, მათ შორის პარკირების ადგილების რაოდენობის ზრდასთან დაკავშირებით. ჩვენ ვიყავით მუდმივად მზად თანამშრომლობისთვის და ვაცნობიერებით იმ პასუხისმგებლობას, რაც გვეკითხებოდა როგორც მერიის კონტრაქტორ კომპანიას, თუმცა არაერთი შეხვედრის, არაერთი კორესპონდენციის მიუხედავად მათი მხრიდან არ გადმოდგმულა არანაირი ქმედითი ნაბიჯი იმისთვის, რომ ეროვნულად გათვალისწინებული ყოფილიყო მოქალაქეთა ინტერესი, გაუმჯობესებულიყო საპარკინგო ინფრასტრუქტურა და ამდენად ხშება შთაბეჭდილება, რომ მათ თვით მიზანს წარმოადგენს შპს-ის სიტი პარკის ქალაქიდან გაძევება, მით უმეტეს იმის ფონზე, რომ დღესაც კი, როდესაც შეწყვეტასთან დაკავშირებით განცხადება მათი მხრიდან უკვე გაკეთებულია, მათ არ აქვს შესაძლებლობა, რომ წარმოგვიდგინონ რეალური გეგმა, თუ როგორ აპირებენ ისინი საპარკინგო ათ აპრილამდე გეგმას, ათ აპრილამდე ოფიციალურად შეუწყდება ხელშეკრულება. როგორც გითხრეს, ათ აპრილამდე იქნება წარმოდგენილი უკვე კონკრეტული გეგმა და ბოლოს მინდა გკითხოთ, ადამიანები, რომლებიც კომპანიაში შეერიან დასაქმებულნი, სამის შეწყდა ხელშეკრულება ფაქტობრივად, დავა სამართლებრივად დროსა და სივრცეში იწელება, როგორც წესი, ამ დროს რა ბედიელით ამ ადამიანებს, ვინც თქვენთან მუშაობს დღეს? კომპანია ძალიან განიცდის, ასე ვთქვათ, შექმნილ ვითარებას, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენს ინსპექტორებს ისედაც არ უწევდათ უსაფრთხო გარემოში მუშაობა, იმით გათვალისწინებით, თუ აგრესიის მოქალაქეში აგრესია, რასაც ნაწილობრივ შემთხვევებში განაპირობებდა სწორედ ხელისუფლების მხრიდან გაკეთებული განცხადებები. ფუში მოვისმინეთ, მერიის წარმომადგენლების მხრიდან შესაძლოა, რომ თანამშრომლების ნაწილი გადაიყვანონ უკვე იმ ახალ კომპანიაში, რომელიც შეიქმნება, ან ტრანსპორტის კომპანიაში. გუშინდელი განცხადების შემდეგ უკვე რისკის ქვეშაც და რამდენიმე ჩვენი ინსპექტორის უსაფრთხოება და შემოვიდა რამდენიმე ძარი იმასთან დაკავშირებით, რომ მოქალაქეები გამოირჩეოდა განსაკუთრებული აგრესიით.
სწორედ ამიტომ მიმართავთ მერიას, რომ მიიღოს ყველა შესაბამისი ზომა, მათ შორის შესაძლებელი რომ გააკეთოს ისეთი განცხადებები, რაც მინიმუმამდე დაიყვანს იმის რისკს, რომ საბჭო გარემოს შეეშალოს ხელი, ანუ იმ გარემოს, რომელშიც დღემდე და აპრილამდე უწევთ ინსპექტირება კომპანიის ინსპექტორებს. მუქარის არის შემოვიდა ქალბატონ ნანუკა? არა, მუქარის არ საგულისხმობ, ინსპექტორები დაფიქავდნენ იმასთან, იმის თაობაზე, რომ მოქალაქეების მხრიდან იყო მათი მათ მიმართ აგრესია, ისინი ჩხუბობდნენ თუ რატომ იწერებოდა კვლავ საჯარო მოქმედები მაშინ, როდესაც ბატონი გაკეთდა განცხადება ხელშეკრულების შეწყვეტასთან დაკავშირებით და აგრესიულად ცდილობდნენ იმის დამტკიცებას, რომ ჩვენ ბოლოს კითხავ, ბოლოს შეკითხვა და დაგემშვიდობებით. თვლით თუ არა, რომ სიტი პარკის პოლიტიკა ქვეყანაში დედაქალაქში იყო ზედმეტად მკაცრი? ზედმეტად მკაცრი შეფასებისთვის. თუ გავითვალისწინებთ იმ ფაქტს, რომ მერია არ გაძლევდა უფლება მოსილებ აქირება კონკრეტულ სამახალგარბოზე, რომელიც შეეხებოდა პარკირების წესების დარღვევას. თუ გავითვალისწინებთ იმ ფაქტს, რომ მერია არ გაძლევდა დამატებითი პარკირების ადგილების ფალი და ხუჭო სამახალგარბოზე, თუ შეჩერეთ სამართლის მოახდინოს მოქალაქეების დაჯარიმება, ჩვენ მაქსიმალურად ქალაქის სპორტო პოლიტიკის შესაბამისად თუნდაც მოძრაობის წესების უზრუნველსაყოფად მოგვეხსენია რეაგირება ქალაქში არსებულ სამართალდამცავებს, ჩვენს პოლიტიკას შევაფასებთ მკაცრად, ამით ადეკვატურად. კარგი, წარმატებებს გისურვებთ ქალბატონ ნანუკა, დიდი მადლობა რომ მონაწილეობდით გადაცემაში, დარწმუნებული ვარ რადგან თქვენ ამცხადებთ რომ სამართლებრივ დავას გააგრძელებთ, ეს საკითხი აქტუალური იქნება კიდევ წლების განმავლობაში, შეიძლება თუ გავითვალისწინებთ იმ პრაქტიკას რაც საქართველოშია სასამართლოს გადატვირთულობიდან გამომდინარე და იმას ვიტოვებ რომ გვესტუმრებით კიდევ არაერთხელ და უპასუხებთ უკვე შეკითხვებს მიმდინარე დავებთან დაკავშირებით. მე წარმატებებს გისურვებთ, მსმენელს კი შევახსენებ რომ დღე ჩვენ გვერდებოდა სიტი პარკის იურისტი ნანუკა ავალიანი, ასევე გადაცემის პირველ ბლოკში საუბრობდა თბილისის საკრებულოს უმრავლესობის წევრი ვატო შაქარიშვილი და საუბრობდით კონკრეტულ სამართლებრივ შეფასებასთან დაკავშირებით. როგორც თბილისის საკრებულოს წარმომადგენელი აცხადებს, სამართლებრივად მყარი პოზიციები აქვს თბილისის მერიას, ერთი წლის განმავლობაში მიმდინარეობს სამართლებრივი ასე ვთქვათ დოკუმენტაციების შეგროვება იმისთვის, რომ სიტი პარკს გაუქარწყლონ ყველა არგუმენტი, რაც მათი მხრიდან იქნება სასამართლო დავებზე გამოყენებული, რაც შეეხება სიტი პარკს წარმომადგენლებს, ისინი აცხადებენ რომ სამართლებრივად მათი პოზიცია მყარია და მიმართავა ჯერ საქართველოში ყველა ინსტანცია, შემდეგ კი საერთაშორისო სასამართლოსაც გამოიყენებენ სიმართლის დასადგენად. მე კი მოქალაქეებს სამწუხარო შეიძლება ითქვას ინფორმაციით დავემშვიდობები, მიუხედავად იმისა რომ დედაქალაქის მერია 2018 წლის 10 აპრილიდან კომპანიასთან დადებული ხელშეკრულების შეწყვეტის გადაწყვეტილება მიიღო, მოქალაქეებს რომლებსაც უკვე გამოწერილი აქვთ ჯარიმა ან დააჯარიმებენ ამ პერიოდის განმავლობაში, მათ მაინც მოუწევთ ამ გადასახადის გადახდა. ასეთი იყო დღევანდელი გადაცემა კანონი, ჩვენ შევხვდებით უკვე მომავალ ოთხშაბათ სხვა თემის და სხვა სტუმრებთან ერთად. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. თქვენ გსურთ იყოთ დაცული, ჩვენ გირჩევთ რა არის ამისთვის საჭირო. ჩვენ საუბრობთ კანონზე ყოველ ოთხშაბათს 13 საათსა და 10 წუთზე ეთერში კანონის დროა. თქვენს პრობლემებს პროფესიონალ იურისტებთან ერთად განიხილავს ჟურნალისტი თამარ აბრამიშვილი. კანონის დროა.